კაცს რა იწვევს აუტიზმს? ბევრი კვლევით დამტკიცებულია, რომ ეს ასე არ არის. მეტი ინფორმაციისთვის დაგუგლეთ ენდრიუ ვეიქფილდი. ჩვენ ვიყენებთ ტვინის მხოლოდ 10%-ს. <laughs> ასე რომ იყოს ყველა კომაში ვიქნებოდით. ქოლესტერინი ცუდია. ქოლესტერინის გარეშე ვერ ვიარსებებდით, ის აუცილებელია მაგალითად ნერვული უჯრედებისთვის და ბევრი ჰორმონის წარმოქმნისთვის. დიეტით წონაში დავიკლებ. <laughs> კალორიების მიღების საათი კი არა, მათი მთლიანი რაოდენობაა განმსაზღვრელი და ჭამის ინტერვალი. სიცივეში გასვლა გაციებას იწვევს. გაციებას ყოველთვის იწვევს ვირუსი. ერთი ჭაღარა თმის ამოძრობა მეტ ჭაღარა თმას ამოიყვანს. ასეთი ვენდეტა თმას არ ახასიათებს. შაქარი ბავშვებს უფრო აცელქებს. ბავშვის ბავშვობა აცელქებს. ყავისფერი შაქარი უფრო ჯანმრთელია ვიდრე თეთრი. შაქარი შაქარია. 37 მაქვს სიცხე. 37 არ არის სიცხე. მწვანე ლორწოს დროს ანტიბიოტიკი აუცილებელია. ლორწოს ან გამონადენის ფერი არ იძლევა ზუსტ ინფორმაციას, რომ ანთება ბაქტერიულია. რომც იყოს, ყველა ბაქტერიულ ინფექციას არ ჭირდება მედიკამენტური ჩარევა.